გამოვიხედე თვალებში. უკვე მოვიდა შენ. გამოვიხედე თვალებში. ეს ჩვენმა სპორტსმენების სივრცემ გადაინაცვლა კულისებს მიღმა და ჩაანაცვლა ის ბლუტნერმა. ჩაანაცვლა. და ის დრო რო კარგად მოგოს, ამ გოგოს მე ძალიან დიდი ხანია ველოდებოდი. ამ ძალიან კარგ მუსიკოს, მაგრამ ვაცალე რომ ყველაფერი მოეთავებინა, თავს ძალიან ბევრი საქმეები და რო დაწყნარდა, რომ მოისვენა, უკვე ჩვენი დროც დადგა. რო თავიდან ბოლომდე მოვახო. მისი დრო. მისი ეხლა მისი დროა, მოდი ესე ვთქვათ. სოფოტორა შელიძე, ხო? მოდი საფინო, მოდი. მოდი სოფუნა, მოდი, მოდი. მოდი ჩვენთან. და ჩემო საყვარელო, მიყვართ ძალიან. მომენატრეთ. ჩვენ. მე უკვე მომენატრე რაღა დაგიმალო. მოდი სოფო. ამოისოთქე ხო ცოტა? შენ თი ამოვიდე დაბიხული. ნამდვილად გაცალე, იცი, იმიტომ რომ იმ პერიოდში ძალიან რთული იყო შენი მოყვანა, იმიტომ რომ თავი ქონდა რაღაცა ძალიან გადატვირთული. ძალიან დიდი მისია. იცი რა მინდა მიგითხრა პირველ რიგში, რომ ძალიან მოკლედ როში ძალიან დიდ წარმატებას მიაღწი. მე მიყვარს, როდესაც ესე ხდება. და მithumetes ეს შენ თავს რომ ხდება, ჩემთვის ძალიან გასახარია, იმიტომ რომ უსასრულოდ შემილია შენზე ვილაპარაკო, შენ თვისებებზე, შენ დამოკიდებულებაზე, შენ პროფესიისადმი. მაგრამ, ნუ, აი, სირთულეებია. ხარ ჟურის წევრი, ხარ მუსიკალური ხელმძღვანელი, იქ არის ელდრაინი, იყავი ევროვიზიაზე. დაამთავრე კარგად, ძალიან კარგად აი კონსერვატორიაში გამორჩეული სტუდენტი. აი ყველაფერი და ეს ყველაფერი ჩემ თვალწინ დაიწყო, ეს დაიწყო შენი გაცნობა ვარშავის აკადემიიდან და იქაც იყავი ძალიან სანიმუშო მინდა აი ეხლა ამდენი დრო გავიდა და გითხრა არაფერი არ შეგშლია ის ფული ის ფული პროექტი იყო მაგრამ მე მაინტერესებს ერთი რამე და რა პირველი რა გაქვს აი ყველაზე მთავარი ამდენ რამეში რა არის შენთვის უღრმესი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის ძალიან დიდი მადლობა და მართლა საპასუხისგებლო იყო ესე მარტო მე ესე რაღაცა მოწვეული სტუმარი მართლა პირველ რიგში არა ჩვენ ყველაფერი არ გვითხოვთ უღრმესი მადლობა ესე თქვენ ესე იგი გოგო მაუნთ აგენც რომ გადასხა ხა იმგენი ამბავინა მოგვიყვება ხო კი ძალიან დიდი გზა გამოვიარე და უკვე ალბათ ჩემი ასაკისთვის და არის ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ძალიან დიდი გამოცდილება გამეძლეს ხარ საფოს 23 ძალიან ახალგაზრდა. ვაი, ჩემზე პატარა თუ მე მოდიოდა. 23 და არა, ჩემზე ამდენი წელია რომ ვიცი, ძერცე ღირსე. საფო, რა თქვი? 23 ვარ. მე გიქრად რომ საიდან მახსოვ ხარ პირველად? საიდან? ძალიან პატარა იყავი, კლიპი იყო, სისატურა. სისატურა. მეგრული სისატურა. სატირო მანქანას რო. ბასტი ბუბუდან ალბათ. არა, ანსამბლი მზიური. გოგონათა ვოკალური ანსამბლი მზიური, რომელიც მეექვსე თაობა. აკადემიიდან ვასწავლიდი, რომელზეც გიჟდებოდი სოფო, გეტყვით რომ ბავშვობიდან გამორჩეული იყო, ხვდებით ხო რა საგზელა ლაპარაკი? აი ამ ხელა რო იყო სოფო. იყო ნამდვილად გამორჩეული ჩვენ ამუშევარი გვაქვს რაღაც პროექტებზე პერისუბანში და იყო ყოველთვის ძალიან საყვარელი კოჭებში ეთყობოდა ნიჭი და ნატოსოფო არ იყო იქ ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი გაიზარდა მზიურში ეს ყველა ძალიან კარგად ვიცით და ძალიან კარგი თავობა მოდის ალბათ ეხლაც მაგრამ მე იქიდან ვიცნობ და იქიდან გულშემატკივრობს მე მაინც ყველაზე მთავარი იცი რა არის ძალიან ბევრი ბავშვებმა გაიარეს ჩემ ხელში მიზან მიმართულად სწორად წავიდა ეს ადამიანი, მაგრამ და მაინც მაინტერესებს რა არის შენთვის თავარი? მუსიკალური ხელმძღვანელი გეწყვის ყველაფერს აუცილებლად. პირველ რიგში მინდა დავიწყო ვარსკვლავის აკადემიიდან ალბათ, იმიტომ რომ ეს არის ჩემთვის ყველაზე დიდი ნაბიჯი, რომელიც პირველი გადავდგი. და საერთოდ ვარსკვლავის აკადემიაში ვისწავლე ძალიან ბევრი რაღაც. არა მარტო თქვათ როგორც კონკურსანტმა, როგორც რაღაც ვოკალისტმა იქ და ძალიან ბევრი რაღაც პირველ რიგში გამიმართლა რომ მოხდი თქვენ გუნდთან, სადაც იყო მარინა ბერიძე, იმიტომ რომ ამ ადამიანმა ზუსტად იცის რას ნიშნავს საერთოდ ეს მუსიკალური პროდიუსინგი, არა მარტო ისე თუ ძალიან ბევრი რაღაცა მოუხდი, გამიმართლა ეს ყველაფერი ვისწავლე. და ვარსკვლავის აკადემიის შემდეგ უკვე გამიმართლა სრულიად ესე მოულოდნელად მოუხდი ევროვიზიაზე. ხო. რაც იყო ასევე ჩემთვის ძალიან დიდი და ძალიან კარგი კვალიტატო.
Didi Matteo. Ну, мы программ мы атеулში მეცხრე ადგილზე ესე გასულა საქართველოსთვის, მე მგონი, ეს ერთი ყველაზე. Суди არის, გადასტარებია, გადასტარე. Ицит, ай цნარად და მშვიდად. Дра შეხება ჩემს საქმიანობას და ეს ყველაფერი არის ჩემთვის მართლა ძალიან ძვირფასი, იმიტომ რომ მუსიკის გარდა არაფერი არ ვიცი მართლა. Ну, შეიძლება ხა ისე ვამბობ, მაგრამ ანუ ჩემთვის ყველაზე ძვირფასი არის, რა თქმა უნდა, მუსიკა. შემოქმედებით თათ როცა ვარ დატვირთული, როდესაც მე თვითონავ შემსრულებელი ვარ, ყველანაირი სფეროში როცა მოძრაობ მუსიკას რაც ეხება არის ჩემთვის ჩვეულებრივი, აი როგორც ის ხიმაქეს ყველაფერი, მაგრამ თუ ვიტყვი რა არის ჩემთვის პრიორიტეტული ცხოვრებაში, ეს არის რა თქმა უნდა ოჯახი. Торо араფერი არ მიღირს, არც კარიერა, არც მუსიკალური ხელმძღვანელობა და არც შემსრულებლო, რა თქმა უნდა, ჩემი ოჯახური. რომელიც ასე მუსიკაში იპოვე, ხო, შენი ოჯახის? კი, ჩემი მეუღლე მუსიკიდან ვიპოვე, მაგრამ თვითონ ის ესე მუსიკას ახლა ესე ჰობათ აქვს. ასე ვთქვა, ძალიან ძნელი შესათავსებელია ჩემო კარგო. ძალიან და მე გამიმართლა უბრალოდ, მართლა ძალიან გამიმართლა. ერთი 30 წელი რო გავა, მე დავილაპარაკოთ მე და შენამდე. ქული მუსიკას კიდე ხო გადაიმის მაინტერესებს და ეს საკითხი მაწუხებს, იმიტომ რომ ამ მასში არის ძალიან ნიჭიერი და მე თვითეული კომპოზიტორი ჩემთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თუ არა ისინი ჩვენ საერთოდ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ. მითუმეტეს ქართველი. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ მე მაინც სულ იმხას მივსდევ, რომ ჩვენ ჩვენი პროდუქტი ჩვენვე უნდა შევქმნათ. შენ გაქვს ამის ნიჭი, შენ გაქვს ამის საშუალება და მე არ მინდა რომ აი ეს იყოს რაღაცა ცოტა მიგდებული და რაც მინდოდა შენთან ერთად გამეკეთებინა. მე ისეთი საძაგელი ქალი ვარ, რომ მაინც გავაკეთებ. იმიტომ რომ დისკი სადაც იქნება შენი მუსიკა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. შენთვისაც, ქვეყნისთვისაც და იმ ახალგაზრდებისთვისაც, ვინც აი ამ სფეროში რა ხდება. ამ დრომ ხომ არ მე წერ კიდევ, ანუ ვაგრძელებ უბრალოდ აი ის რომ მე დამოუკიდებლად ესე ჩემი საავტორო ალბომი გამოუშვა, ფიქრობ რომ ამისთვის არ ვარ ჯერ მზად. არ დამიგროვდა ის რომ აი რაღაცა ჩამოყალიბებული ესეთი პროექტი. თუ არი ფიქრი არ დაგიკეთე. კი, აუცილებლად. უბრალოდ მე მინდა ვთქვა რომ ჯგუფთან ერთად ისედაც, ანუ მე თინეიჯერობის ასაკში, ასე ვთქვა, გარდატეხის ასაკში ყველაფერთან ერთად კლასიკურ განათლებასთან ერთად რო ვიღებდი და ნუ სხვადასხვა ყველანაირ ჟანრს სწავლობდი და გამომივლია, ნუ ყოველთვის ჩემთან ძალიან ახლო იყო ეს პოპ-როკი და როკი ჟანრი, ძალიან მიყვარდა. ვოკალური გამოცდილება ამისი არ მქონდა, მაგრამ შესაძაც კი ჯგუფთან ერთად დავიწყე მუშაობა, ნელ-ნელა გამომიმუშავდა, ანუ ესე ადვილი არ არის როკი სიმღერა, არ მეგონა რომ ესეთი რთული იქნებოდა ნამდვილად და ანუ ჩემში ყოველთვის იჯდა სიმღერებსაც, რაც შეეხება ჯგუფთან ერთად ყოველთვის მუშაობდა, სულ ყოველთვის მაგა ეს შემოქმედებითი დატვირთულობა და რაც შეეხება ესე წერა ზოგადად, ეხლა მაგალითად სუბოლო იყო ნინა სუბლატის ალბომში, ვიმუშავე სტუდიაში, შესრულდა ეს სიმღერა და მე შემიყვარდა იმ სიმღერაში. მე ძალიან მიხარია, აი სულ ამას ფიქრობ, ჯერ ის ერთი მინდა გითხრა რომ ძალიან კარგია როკი, მაგრამ შენ მე მოსმენილი მყავ ხარ სხვა ჟანრშიც, სადაც აი ზუსტად ის რაც ასე გვიშვება გაქ ეს შიგნით და ხანდახან ყელში წამჭერია და აი ის მე მაშინებს ის რომ ეს ყველაფერი გაქ მაიპოვა ვიცი რასაც გულში მაშინებს რატო იცი უნდა ჩამოყალიბ რა ჟანრშიცაა? ის ჟანრი და ჯგუფი Eldraine ჩემთვის არის ჯერჯერობით, მოდი ესე ვთქვა, ყველაზე კომერციული და ყველაზე მარკეტინგული. აქედან და გარდა იმისა, რომ ვთქვა, შემოქმედებითან ისედაც ახლოს არის ჩემთან ეს ჟანრიც და ეს რა ქვია, ანუ ჟანრობრივად. და არის ყველაზე კომერციული, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ სოლო კარიერა ბევრად უფრო რთულია. როგორც ევროპაში, როგორც ამერიკაში, საერთოდ საზღვრებს გარეთ, ვიდრე ვთქვათ ჯგუფისთვის, იმიტომ რომ ეხლა ლაივ კონცერტები არის ძალიან პრიორიტეტული, ასე ვთქვათ, როგორც ის ეს ალბომისთვის მინდა გითხრა, რომ ეს პრიორიტეტული. კი, და ანუ ეს გამხდარიყო ბევრი წელი. ნუ სამწუხაროდ არ ვართ განვივრებულები ლაივ კონცერტებით. მაგრამ შენ გაქვს ერთი დიდი პლუსი, შენ ძალიან კარგად უკრავ როიალს. მადლობა. შენ გაქვს დიაპაზონი უზარმაზარი. შენ თვითონ წერ
სიმღერ, მე არ ვეხები იმ შენ საქმიანობას, რასაც ძალიან კარგად არტმევ. თავი და იცი რომ პირველი მე ვიქნებოდი, ვინც დაწერდი, ვიტყოდი, ყველაფერს ვიზარდი. აა, ეგ გამორიცხულია, მაგრამ ფრთხილად აკეთებ ამას ყოველ, მაგრამ ეს სამი კომპონენტი ისეთი დიდი რამეა, რომ ძალიან იშვიათად არის ერთ ადამიანში. და გასაფრთხილებელი. პროფესიონალურ დონეზე ხდება. ესე ხო არ ახარ შენ რაღაცა? კარაოკეზე წავედი ვიმღერე, მერე მოვედი ტელევიზორში ვიმღერე. ძალიან ბევრი ყავს ეგეთი. დიდი მადლობა. მე მახსოვს ახლა ზუსტად ვიცი, დიდი ბოდიშს გაწოდინე. აი ბებია ჩემი ზის ახლა ეკრანთან და აი ამ სიტყვებზე ზუსტად ვიცი, რომ აი ესე ცრემლები მომისდის და ბებო გიხაროდეს. აი ესე აი ბებიების თაობიდან გელაპარაკები ნახტი. არა, ან მისმის აბსოლუტურად რასაც ამბობ და ამას ნამდვილად არ ვწყვეთ, ამას პარალელურად ყოველთვის ვაკეთებ, მაგრამ ალბათ მოვა დრო ამისიც, რომ მე საკუთარ თქვა რაღაცა განსხვავებულს ამისთვის ზადრო ვიქნები. მე მაგას აქში ხარ, რასაც ზუსტად იმას აკეთებ, რაც აი ამას აქში გინდა და როცა დაგვინდები ასე ვთქვა. მე მგონი აი მარინა რა ფასეულობებზეც გესაუბრება, რაც არ დაკე დაგეკა. იცი ამე ბარსკოების აკადემიაში ეს რო დაჭდა და ერთი ტური როიალ. ნორა ჯოსის სიმღერა, იმღერა, მე მახსოვს ეს დღე, ნორა ჯოსი. ეს იყო აი გადატრიალება რაღაცა. მე მახსოვს ეს შეხსნება, კი. საოცრება იყო. ის რო ჩამივარდა თავში, ნუ ძალიან კარგი იყო ელდრაინთან ერთად. ყველაფერი კოსტუმიდან დაწყებული, მზეს გიждები. მაგრამ აი ის სულ კაჩავს ხდები, იმიტომ რომ მე ჩალმით მახსოვს, ჩალმით რა შეასრულე, რაღაცა ჩალმიკული ვარიანტი იყო, ანჯელი კიჯოსის, ჯიმი ჰენდრიქსის Good Child, რომელიც მეტრო ისი ძალიან ძალიან ჩალმი კარგი პროექტი. ძალიან კარგი პროექტი იყო, მე X Factor-ს რე არის ფენომენალური პროექტი. ნამდვილად და მით უმეტეს პროდიუსერისთვის მით უმეტეს მუსიკალური პროდიუსერისთვის არის ძალიან საინტერესო და მინდა გითხრა ჟურიშიც ყველაფერი ქონდა წესრიგში და მუშაობა ძნელი არის ანუ როდესაც შენ უჭირდა ჟურიში ვერ გეტყვი რომ ძალიან ლაღათ იყო იმიტომ რომ მაინც რა თქმა უნდა პასუხისგებლობაა და ახალგაზრდაა ძალიან ამიტომ სულ უნდა ალბათ წომანზე წონ გააწონე და აი ეგ მომენტი აი მე ყოველ შემთხვევაში ამას გულახდილოს ვიტყვი ღიად რომ ყოველთვის ვცდილობდი რომ ძალიან კორექტული ყოფილიყავი პირველ რიგში კორექტული ობიექტური და ნუ გძალოვნებურად მე ფიქრობ ამ ყველაფერზე რომ რაღაცა ყველაფერი ისე მოახერხო ისე თქვა რომ კორექტული იყოს მესიჯი სწორი იყოს ხალხისა მე ძალიან ძნელად დარბაში სვანაირად ისმის და ტელევიზორში კიდე უფრო გაფილტრული გამოდის და შენ დარბაში 2000 კაციან დარბაში უნდა მოახერხო ის რომ ზუსტად გაიგო ის ნიუანსები და არაფერი გამოგეპაროს იმიტომ რომ მაყურებელი არ ვარ ურთულეს და მე მაგალითად ხვალ აღლა ვიტყვი რომ მე 2000 კაცი კასტინგს ვერ ჩავატარე ვერასოდეს აი ვერასოდეს იმიტომ რომ ხალხი თავისას თხოვს კი და მოკმედება ადამიანებია ემოცია აი ეს ყველაფერი რო გაწובה შენ შეგ მე ქექვა მიყვარს კასტინგზე ხდები აი ეს ფრაზა მოდი კიდე ერთხელ აბა ეხლა დაწეკი ისე იმღერი აბა ეხლა ამას ვერ აკეთებ და ხალხი რო გაწובה შეიძლება შეგეშალოს შეიძლება ამისთვის ხომ არის პრეკასტინგი ხო, ეგეც არის. ეგეც არის. დაწეკი სადაც არის? მაგრამ დაწეკი ამდენი და ყველაფერია. შიდა შესარჩევ. მაგრამ ნუ ძალიან მასმის რასაც ამბობ. დაამკვიდრეთ ის რომ აი ყველაფერი წესრიგში გაქვს. მოდი ახლა რა შეგვიძლია მოვისმინო ძალიან ხაი ხო რა შეგვისრულებთ შეგისრულებთ ჩემს ძალიან ძალიან ადრე დაწერილ კომპოზიციას რომელიც აი ეს ისტორიას მოყვები ძალიან ხო აი ეს ღამის 5 საათზე უცებ რაღაცა მომიფრინა მოკლედ თავში და დავჩექი პიანინოსთან ძალიან მოვინდომე რაღაც სიტყვების ყველაფერი ტექსტიც მე დავწერე სამწუხაროდ ინგლისურად სამწუხაროდ იმიტომ რომ ტექსტი არ ესმის ახლა ქართველებს და ამიტომ ეცადეთ წერო ქართულად კი სამ და სამწუხაროდ მიჭირს ქართულად ნამდვილად წერა არ არის ადვილი ქართული ტექსტის გამღერება და ესე მოკლედ ვუკრავ ჭკვაზე არ ვარ და უცებ ხედავ კარები იღება და გამოღვიძებული ჩემი და მიყურებს და ხომ შვიდობა არის ამიტომ დილის 5 საათზე აი რატო მოგა ესე დამემართა და მოკლედ ძალიან დიდი ხნის წინ რომელი საათია 3 დაიწყო კი ნუ აი და რამდენადაც ვიცი სტუმარი ყავს ჩვენ კი ჩვენ ყავს სტუმარი ძალიან მიჭირი მუსიკოს გიორგი ჯორჯაძე და გიორგი გამარჯობა აკომპანიმენტის სიმღერას ხია გამარჯობა და ძალიან ძალიან დიდი პატივისცემა ნახოთ რა მიზეზით ადექი ღამე 5 საათზე და რა მიზეზით აწერე ეს სიმღერა
aber mal wissen wir. Der Ramiz ist mir da ganz ehrlich nicht. Schöne Katze. Ich lese Rame. Eh, Radkmar und Ramiz. Mag ich mal oder Ramiz? Ich will da gehen mal. Eis, Mops. Ich muss mir noch aufschieben. Habe ich drüber gesehen, ohne Moment. Ah, das ist. Ah, ich sehe, das ist doch gut. Das ist ganz schön. Ah, ich habe es allein schon. Ich habe es Bravo. Dalian. Jürgi, Dalian, dir die Madlova. Dalian, dir die Madlova. Ugrumesi Madlova. Schön, Albert, Geschirr, Geschirr.
შეხვდებით ხომ დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ინა მუსიკა მგონია რა მგონა რომ რაღაც ანიმაციური ფილმის საუნდტრეკი ხებს რაც მე მომწონს შენში ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს ძალიან ცოტა ადამიანი შეულია. ეხა შენ მე ერთი რამე მითხარ ჩელოს პარტიაც შენი გაორკესტრებული. აი ხდები შენ ძალიან ცოტა ადამიანს შეუძლია ამის. საკუთ დირიჟორი ხარ ხო? განაცხადებით. საგუნდეს დირიჟორო. მაგრამ ამ კომპოზიციაზე ჩემ მეგობარი ნიკუშა შამუგია, ჩელისტი არაჩვეულებრივი უნიციალისტია და ჩვენ ძალიან გავაკეთეთ რაღაც ან ისიც მასაც ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის. ხო, იმიტომ რომ ისიც ისეთია. კი, რა თქმა უნდა, შემსრულებელი თვითონ ჩელისტი. ამას არ ერთი წამი დრო დილის 5 საათზე გაიღვიძე, დაწერე. ძალიან მინდა რომ იყო ის ლექსი რომელზედაც ამას ყველაფერს გააკეთებ ქართული იმიტომ რომ ეს უნდა შენი სიტყვა უნდა მივიდეს ყველასთან აუცილებლად და მით უმეტეს დღეს სიტყვის მნიშვნელობა ძალიან დიდია და ძალიან საჭიროა არ ვიცი მე ესე ვერ გავუშვებ ამას კიდე რა სიზა აუ, საკმარის დრო გააქვს, აი რაღაცა შრომ, იმდენად დატვირთული გრაფიკი და იმისთვის რომ წერო მუსიკა. კი, რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდ როლს თამაშობს, რა ხო რაღაცა. იმიტომ ღელა. ეს დრო აქ ამბგო დაწერილი. მაგრამ აი თუ თავისით არის, აი განწყობა, არ ვიცი, ვერ აქვს. ნობი და არ გიკითხება არა, ეს დაწერილი. თავისით, თავისით უნდა მოსედაც და როდესაც ნუ დაწერტული ხარ, რა თქმა უნდა, მაინც ნელია, იმიტომ რომ ტვინი არის გადაწერტული და განტვირთვის დროს ყველაზე ძალიან კარგად ხდება. ხო, და რაზეც ხელი გაქვს მოკლედ, ყველაფერი ძალიან საპასუხისგებლო, ანუ ესე უბრალოდ სამსახურს ვერ დაარქმევ, ძალიან დიდი პასუხისგებლობაა და ძალიან დიდი. კიდე რაღაც ბავშვებთანაც გაქვს ურთიერთობა, ხო? კი, მე მაქვს სტუდია, სადაც თინეიჯერების ასაკის ადამიანები ძალიან პერვნის. არ გიჭირს აი იქ მუტაციის პერიოდია მაინც და არ გაშინებს ესა. იცი, ალბათ სწორ მუშაობაზეც არის დამოკიდებული, რა თქმა უნდა და თუ ვიღაცას განსაკუთრებულად აქვს ეს პრობლემა იყო მაგალითად ბიჭი რომელსაც გაიზარდა გარდატეხის ასაკი მოუვიდა ზუსტად და ჩვენ თვითონ გავაფრთხილეთ მშობელი რომ დროებით უნდა გაჩერდეს და ესე მარტივად გვაქვს 14-დან გაქვთ 12 აი 12 წლიდან ზევით იწყება გოგოებსი როგორც წესი 12-13 წლიდან არ უფრო აი უფრო 14 ხო აი 15 ზევით არის გოგო სადღაც მაქედან იწყება ხომ მე მაგრამ ბიჭებთან ძალიან რა ვიცი მე 19 წლიდან ამეწყოდა ხო, ის ესეც ფაქტორად ინდივიდუალურია ესეც ალბათ, ესე ვერ იტყვი კონკრეტულად, ზოგს მაინც როგორ, ზოგს როგორ. ხო, აბსოლუტურად ინდივიდუალურია და აი აქედან გამომდინარე ძალიან ჩართული ხარ ყველაფერში, მაგრამ ზაფხულია, წახვალდა ის სასვენებლო ცოტა თვალებს აყრი. მაინც გაჭება რომ შენი წერო რა იყო. ძალიან მინდა, იმიტომ რომ მე სხვა განზია. სხვა განზია, აბსოლუტურად სხვა არის. და არ შეგიშლის პირიქით, ყველაფერში მოგეხმარება. ფარსის როგორი მეტებს სიმღერებს, იმიტომ რომ ანუ ძალიან ბევრი მღერის. ძალიან ბევრი ეპეტო. ხო, როგორი თავად იცი როგორ უნდა იმღერო ეს და რასაც ვთქვა, შენ თვითონ ხმი რომელიც ადამიანი რომელიც მღერითან როგორი გასაჩუქება ადამიანი სადაც არ ენანება. ხო, იცი რა არის, ალბათ ნეკასთვის კონკრეტულად დაწერე ეს სიმღერა. ნეკასთვის, არ მაშინ 12 წლის ვიყავი და დავწერე პირველად დავწერე ეს სიმღერა, აი პირველი სიმღერა იყო და რომელი სიმღერა არის შენი ნეკას პირველი კლიპი იყო ზღაპარი ქვია ამ სიმღერას კლიპიც აქვს ამაზე გადაღებული და 12 წლის ვიყავი მაშინ როდესაც პირველად დავწერე და კიდია ნეკა შენი სიმღერა კი ძალიან ბევრი მე გახსოვს ნეკას მონაყვი რომ არსებობს გოგონა რომელიც მიწერს იმას მაგრამ ის თუ შენ იყავი ძალიან ბევრი ხო ცოტა ხნის წინ გააკეთა პრემიერა კლიპის და სიმღერის რომელიც ჩემი სიმღერა ყოფილა არც მახსოვდა იმიტომ რომ სოფო აი ესეო პრეზენტაციას ვაკეთებოდა ეს და და ის რომ მოვისმინე საერთოდ ანუ ეს თუ მე ვიყავი ოდეს მე ანუ რაღაც იმდენად დიდი შენ ცოტა გავიწა მე თუ არ ვიცოდი ის რომ შენ იყავი არა უშავს აი რო დავწერე სიმღერა დაწერილი კონდა და მაშინ რომ დავფიქრდი ვისთვის მინდა, აი ვის და ნეკა იყო პირველი ვისაც ესე არა თანაი სადნეკა საცოფაი არა ძალიან დიდი როლი თამაშა ნეკამ ძალიან აი მუსიკალურ კარგაში აქ ის რაც ნეკამ კარგად იცის იმიტომ რომ საოცრად მოდი ესე ვიყო მოწესრიგებული ნეკასაც ხომ მოგყვან მარინა აუცილებლად
Auszilebt, auszilebt. Nina's Album ist Ramdania. Nina's dann Ich bin nicht mehr so gut. Es ist ein რომელიც ყველა ein bisschen Ich habe eine Ferie, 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 ich habe
Maestro Gianluca Marciani. Dagoello.